ამებით ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ რაღაც ისე გაგრძელდა რომ უახლოეს კვირებში ვერ შევხვდით ერთმანეთს და დაგროვდა ბევრი სასაუბრო თემა, რაც თავარია და ვიდრე შემოგვერთებოდით სტუდიაში ვსაუბრობდით, გამოჯანმრთელებული რომ ინფიცირებულზე უფრო მეტი ყავს, ეს არის ძალიან კარგი. ილოცავთ თქვენც და ულოცავთ ჯანდაცვის სისტემას. სად ვართ ეს არის ერთობლივი დამსახურება, ეს არ არის მხოლოდ ჯანდაცვის სისტემის დამსახურება, ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეების მხრიდან გამოჩენილი ძალიან მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც აჩვენეს მათ, რის გამოც გვაქვს ჩვენ ის მცირე რიცხვი, რომელიც გვაქვს დღესდღეობით და რა თქმა უნდა, მე მადლობა მინდა ჩემი მხრიდან მათაც გადაუხადო. ჩვენც ვერთობით ამ მადლობას. სად ვართ ახლა? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ალბათ დღეს ვდგომარებთ, იმიტომ რომ მესამე თვეა უკვე 24 საათიან რეჟიმშია. ეს ბრძოლა უჩინარ მტერთან, რეკომენდაციები, რჩევები და საზოგადოების ნაწილი გვინაწყენდებოდა ხოლმე ჩვენ ჟურნალისტებს, რომ ნუ ძაბავთ ადამიანებს, იმიტომ რომ გადავლახეთ და ეხა უკეთესი მდგომარეობა ქვეყანაში. აი რა მდგომარეობა გითხარით თქვენ? სად ვართ? დიახ, პირველ რიგში გავაკეთებ კომენტარს იმასთან დაკავშირებით, რაც არის საზოგადოების მხრიდან დაძაბვასთან დაკავშირებით რეაქცია, ვინაიდან ჩემი მოსაზრებითაც ვთვლი, რომ საზოგადოების მართვა სწორი არის, როდესაც ეს ხდება მეტწილად შეგნებით და არა დაძაბვით და დაშინებით, უფრო მეტად დეტალურად უნდა იყოს ყოველთვის ახსნილი ყველა ის მოვლენა, რომელიც მიმდინარეობს და მე იმედს ვიტოვებ, რომ მეტნაკლებად ჯანდაცვის სამინისტრომ მოახერხა ის, რომ ჩვენი გახსნილი კომუნიკაციით, ვინაიდან ჩვენი თანამშრომლები საკმაოდ ხშირად იყვნენ და სარგებლობდნენ თქვენი ეთერებით, ვახერხებდით საზოგადოების ინფორმირებულობას, რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ სწორედ ის, რაც მივიღეთ და ყოველივე ეს მეტწილად უფრო იყო გათვითცნობიერებული ღონისძიებები, რომელსაც ისინი მერე უკვე ახორციელებდნენ, ვიდრე დაუშვათ დაშინებითი და დაძაბულობის და დაჭიმვის შექმნის მხრიდან გამოწვეული ღონისძიებები. დავაკონკრეტოთ თუ შეიძლება როგორი ეპიციტუაცია გვაქვს ქვეყანაში, საინტერესებს ძალიან ბევრს. დღესდღეობით მთავრობის მხრიდან გადადგმული ნაბიჯები, რაც უკვე შეზღუდვების მოხსნას ეხება, გამომდინარეობს იქედან, რომ რეალურ დროში ინფექციის გავრცელების მაჩვენებელი დღესდღეობით არის 0.38, რაც სწორედაც გვაძლევს ჩვენ საშუალებას და უფლებას იმისას, რომ უკვე ჩვენ მთავრობის დანარჩენ წევრებს მივცეთ შესაძლებლობა და გავცეთ რეკომენდაციები, რომ უკვე არის ის დრო, როდესაც ჩვენ შეგვიძლია მივცეთ თავს უფლება და დავიწყოთ გარკვეული ეკონომიკური აქტივობები და შესაბამისად მოხსნათ ის შეზღუდვები, რომელიც COVID-19-ის გავრცელების მიზნიდან გამომდინარე იყო შემოღებული ქვეყანაში. შიდა გავრცელების ფაზები არის საინტერესო. გადავლახეთ თუ ჯერ მაინც არის რისკი? საქართველოს ძირითად ნაწილში ეს რისკი არის გადაფარული, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს საქართველოში ეპიცენტრი მარნეული თეთრიწყარო ბოლნისი, რომელიც რეგიონებიც ჯერ კიდევ საყურადღებო არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის გავრცელების კოეფიციენტი, რომელიც დღესდღეობით კონკრეტულად ამ რეგიონში არის, ჩვენ მაინც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ნაბიჯები დაკვირვების პროცესში გადაიდგას, ვაწარმოოთ კვლავ მკაცრი მონიტორინგი, მაგრამ მივცეთ ადამიანებს საშუალება იმისა, რომ განახორციელონ ის ეკონომიკური საქმიანობები, რომელიც ამ ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. ქალბატონო ეკა, არსებული დინამიკა თქვენ გაძლევთ თუ არა იმის თქმის საფუძველს, რომ მაგალითად შეზღუდვები სრულად მოიხსნება 22 მაისს, სრულად დასრულდება საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი. შეგიძლიათ ამაზე გითხრათ რამე? ეპიციტუაცია იმდენად ცვალებადია და თქვენც ამას აკვირდებით, ჯერ არ გქონია ჩვენ ისეთი დღე და ისეთი ჯგუფი, როდესაც რამდენიმე დღის მანძილზე არ დაფიქსირებულა საერთოდ ინფექცია. აქედან გამომდინარე, სრულ მოხსნაზე ჯერჯერობით საუბარი არ მიმდინარეობს. 22 მაისს ეს არ ხდება? 22 მაისამდე ჩვენ ჯერ კიდევ ვაკვირდებით. ვინაიდან დღესდღეობით ჩვენ გვაქვს კიდევ რამდენიმე დღე იმისათვის, რომ დავაკვირდეთ, ჩვენ წინასწარ არ ვიძლევით არანაირ პირობას იმისას, რომ 22 მაისს სრულად მოიხსნება ყველა შეზღუდვა. თუმცა დაკვირვება მიმდინარეობს და თუ ჩვენ გვექნება 3-4 დღის მანძილზე სრულიად თავისუფალი დღე ინფიცირებული პაციენტებისგან, შესაბამისად მერე გვექნება უკვე საფუძველი, რომ ვიმსჯელოთ სრულ მოხსნაზე საკარანტინო ღონისძიებების.
ქაბუტონ ეკატერინე, უკვე ყველამ გავითავისეთ, რომ მოგვიწევს COVID-19-თან ერთად თანაცხოვრება. კაცრად უნდა დავიცვათ ის რეკომენდაციები, რომელსაც გასცემს ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი. გარკვეული რეგულაციები შემსუბუქდა. ჩვენ უფრო თამამად დავიწყეთ მაღაზიებში, სკვერებში სიარული, თუმცა მაგალითად მაღაზიაში შესვლისას ვიცით, რომ უნდა ვატაროთ პირბადე. ამ ყველაფრის პარალელურად, როცა უკვე შემსუბუქდა გარკვეული რეგულაციები, როგორ მოხდება ამის მონიტორინგი და ხომ არ არის რისკი, რომ ინფექციის გავრცელება უფრო მასობრივი იყოს რეგულაციების შემსუბუქების? რაც შეეხება მასობრივ გავრცელებას, მასობრივი გავრცელების რისკი, რა თქმა უნდა, მცირეა, მაგრამ ინფექციის გავრცელების რისკი რჩება. სწორედ აქედან გამომდინარე არის, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც გაცემული იყო თებერვალში და იანვარში, უნდა იყოს შენარჩუნებული არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ საზოგადოებას მოუწევს COVID ინფექციასთან ერთად თანაცხოვრების სწავლა, ჩვენ გულისხმობთ სწორედ ამას, რომ ინფექციის გავრცელების რისკი იარსებებს და აქედან გამომდინარე ეს პრევენციული ღონისძიებები ყველა მკაცრად უნდა იყოს დაცული. და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტი, რომ ჩვენ პირველ რიგში პასუხისმგებლები ვართ საკუთარ ჯანმრთელობაზე, შემდეგ უკვე ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზე და იმ საზოგადოების ნაწილზე, რომელთან ერთადაც ჩვენ მუდმივად გვიწევს კონტაქტი და აქედან გამომდინარე ეს რეკომენდაციები მოგვიწევს, რომ უნდა დავიცვათ მკაცრად. ქაბუტონიკა, თან უნდა მახსენა ძალიან მნიშვნელოვანი კონტროლი. როგორ ხდება? იქ მაგალითად გუშინ იყო ძალიან კარგი ამინდი. სავსე იყო პარკები, სკვერები, ქუჩები, ხალხი. ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში. როგორ აპირებთ გააკონტროლოთ ასეთი მასობრივი თავშეყრის ადგილები და არის თუ არა რაიმე რესურსი, რომ მოხდეს ამ ყველაფრის კონტროლი და როგორ წარმოგიდგენიათ ეს ყველაფერი? რომ ფაქტია, რომ გუშინ ძალიან ბევრი ხალხი იყო ქუჩაში. მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოებას არ უნდა გქონდეს მხოლოდ მოლოდინი имის, რომ მას აუცილებლად ექნება სადღაც კონტროლის თვალი. ეს პირველ რიგში არის ჩვენი პირადი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა. და ეს პასუხისმგებლობა მაქსიმალურად უნდა გაიზარდოს. საქართველოს შემთხვევაში ეს საკმაოდ მსუბუქად გადავლილი COVID-ის ტალღა გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ართულებს იმ აღქმას, თუ რამდენად მძიმე არის ამ ინფექციის მხრიდან გამოწვეული ზიანი სხვა ქვეყნებში. და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი იქნება მედიის საშუალებითაც მუდმივი კომუნიკაცია იმის თაობაზე, რომ ის რაც მოვახერხეთ ჩვენ საქართველოში, ან ნამდვილად პატარა ქვეყანა, მაგრამ დიდი ძალისხმევით, ეს ვერ შეძლეს დიდმა ქვეყნებმა. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ სამომავლოდაც ჩვენ არ ჩავთვალოთ, რომ ეს ჩვენი გამარჯვება არის COVID-ზე, არამედ გავითვალისწინოთ ის, რომ იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ დღევანდელი მდგომარეობა, ამისათვის ჩვენ მოგვიწევს მუდმივად მუშაობა იმაზე, რომ შევიძინოთ ის უნარჩვევები და ის თვისებები და ვისწავლოთ COVID-თან თანაცხოვრება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონო ეკატერინე, როცა ვსაუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეფექტურ მიდგომაზე და შრომაზე COVID-19, ხო? ძალიან ბევრი სტატია იწერება საერთაშორისო პრესაში და ყველა ხას უსვამს იმას, რომ რამდენად ეფექტურად მიუდგა და პრევენციული ზომები რამდენად სწრაფად გაატარა საქართველოს. აი ამ ოპოზიცია გარეთ ესე არის, მაგრამ შიგნით ოპოზიცია ყოველთვის აკრიტიკებს მაინც სახელმწიფო გუნდს, რომ რატო არის შეზღუდვები ასე ხანგრძლივად, იქ ექიმების რაღაც მკურნალობის მეთოდებს იწუნებენ და ასე შემდეგ. თქვენ როგორც ყველა დეტალი იცით, ჩართული ხართ ამ პროცესში, აკონტროლებთ, იღებთ მონაწილეობას. აი, როგორ უყურებთ თვითონ ამ პროცესს, რა გზაც გაიარა საქართველოს ჯანდაცვამ და რა ბრძოლაშიც იყვნენ ქართველი ექიმები? ძალიან რთული არის ამ პროცესს შეხედო სხვა ჭრილში და არ დააფასო ის შრომა, რომელიც გაწეული არის ყველას მხრიდან. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან უცნაურ ფაქტად რჩება კვლავ ის, რომ ოპოზიციის მხრიდან ვერ ხდება ამის შეფასება და მე ვთვლი, რომ შეიძლება ოპოზიციამ არ გაქოს, ვინაიდან გასაგებია გარკვეული მიზეზების გამო ეს საქართველოში არ და ვერ ხერხდება და ასევე არ გაღიაროს, მაგრამ ის საყვედურები, რომელიც ისმის მთავრობის მხრიდან, მე ვთვლი, რომ არის ნამდვილად უტრირებული და სრულიად არაკორექტული. ჩვენ შეგვიძლია ხო დღეს ვთქვათ, რომ საქართველოს ჯანდაცვამ თავი გაართვა
იმ პრობლემას და იმ გამოწვევას, რასაც ქვია COVID-19. კი, ჩვენ მხოლოდ ეს შეგვიძლია ვთქვათ ამ შეფასების ნაწილში, რომ ჩვენ ნამდვილად გავართვით თავი. ქალბატონო ეკა, ირაკლის კითხვას გავაგრძელებ, კრიტიკაზე იყო იქ საუბარი და ოპოზიციის პრეტენზიებზე, ერთ-ერთი ასეთი იყო მედპერსონალის დაინფიცირების საკითხი. გითხარით ბოლო მონაცემები როგორია, რამდენი COVID ინფიცირებული ექიმი ეგთან იყვავს და დაადგინეთ თუ არა მიზეზი სად ხდება და როგორ მათი დაინფიცირება. ეს ხდება სამუშაო სივრცეში თუ სადმე სხვაგანაა. ამასთან დაკავშირებით მე რამდენჯერმე გავაკეთე შემდეგნაირი კომენტარი, რომ მე მესმის, რომ ჩვენ ვაწარმოებთ კლასტერებზე სტატისტიკას, ვაწარმოებთ ადამიანების აღრიცხვას და მათ ნუმერაციას, ასევე გამოვყოფთ მათ პროფესიების მიხედვით, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ხდება გარკვეული ზედმეტი ზეწოლა იმ ჩვენს კოლეგებზე, რომლებიც ჩვენს პაციენტებზე ზრუნავენ. და ვინაიდან საკმაოდ არაკორექტული არის მათ მიმართ გამოთქმული ეს პრეტენზიები, მე ვთვლი, რომ ამის შესახებ უნდა შეწყდეს ერთხელ და სამუდამოდ მსჯელობა და კამათი და ეს ფაქტი მივიღოთ შემდეგნაირად. მსოფლიოში ბევრად უფრო მეტი ექიმი დაინფიცირებულა და ისინი სამსჯავროზე არ გამოუტანიათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა დავტოვოთ ექიმები თავიანთ სივრცეში იმ ბრძოლაში, რომელიცაც ისინი იბრძვიან პაციენტების სიცოცხლის გადასარჩენად და ნუ ღარ გავაკრიტიკებთ მათ. ყველა ის ზომა, რომელიც მისაღები იყო იმისათვის, რომ ეს არ მომხდარიყო, ან მას შემდეგ, რომ ეს არ განმეორდეს და ეს სტატისტიკა საქართველოში გაუმჯობესდეს, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან არის განხორციელებული ეს ღონისძიებები და ეს ექიმები გადიან შესაბამის მკურნალობას. ეს რიცხვი არ აღემატება 100 და არის საკმაოდ დაბალი რიცხვი იმასთან მიმართებაში, ვიდრე ეს არის სხვა ქვეყნებში. და სად ხდება მათი ინფიცირება? ესეც ძალიან საინტერესოა. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ის ფაქტი, რომ იყო ხშირი შემთხვევები, როდესაც ექიმები არ დაინფიცირებულან თავიანთ სამუშაო ადგილებში და ამიტომ ეს ფაქტის გასათვალისწინებელია და მხოლოდ პროფესიით არ უნდა მოხდეს მერე მათი აღრიცხვა. ხშირ შემთხვევაში ეს იყვნენ მეზობლები, იყვნენ მეუღლეები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს სტატისტიკაც არ შეესაბამება იმ მოლოდინს, რა მოლოდინიც არის ოპოზიციაში, თითქოს ეს ექიმები სამუშაო ადგილზე ინფიცირდებიან. გავაგრძელოთ ტესტების საკითხით. ჟურნალისტური გამოძიებით დადგინდა, რომ ჰოლანდიური კომპანია ყიდდა ტესტებს, რომელიც რეალურად იყო ჩინური წარმოების. საუბარია ტესტებზე სახელწოდებით ბიოზეკი. იქვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ 930,000 ლარის ღირებულების ეს ტესტი შეიძინა. დღეს ჩვენ მოვისმინეთ ბრიფინგი, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით ჩატარდა ჯანდაცვის სამინისტროში, თუმცა საინტერესო იქნება ღია ეთერის მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ განვმარტოთ, რა მოხდა სინამდვილეში. ეს დღეს იყო დღის მოვლენა და რა თქმა უნდა ამ კითხვას მე ველოდი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გავითვალისწინოთ შემდეგი, რომ ეს ტესტები არის გამოწვევა მთელი მსოფლიოსთვის. მხოლოდ საქართველო არ ყიდულობს ტესტებს, რომლებიც არის დარეგისტრირებული სათაო ოფისში სხვა ქვეყანაში, მაგრამ წარმოებელი არის ჩინეთი და ჩვენთვის ცნობილია, რომ არა მხოლოდ ტესტების მხრივ, სხვა დანადგარების კუთხით თუ ინსტრუმენტების კუთხითაც ხშირია შემთხვევები, როდესაც სათაო ოფისი არის ევროპის რომელიმე ქვეყანაში ან ამერიკის კონტინენტზე, ხოლო წარმოებელი ქვეყანა არის ჩინეთი. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ეს არ უნდა იყოს გასაკვირი მოვლენა, ხოლო რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ შეიძინა ეს ტესტები, ჯანდაცვის სამინისტროს ტესტები არ შეუძენია და აქაც მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ სანამ ეს ყველაფერი გასაჯაროვდებოდა და გახდებოდა პრესისთვის ცნობილი, კონტრაქტის გაუქმება სხვა პირობების დარღვევის გამო მოხდა რამდენიმე დღით ადრე ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. და როდესაც სხვა ქვეყნებშიც ეს გამოწვევა დგას, მე ვთვლი, რომ შეგნებით ეკიდებიან მათი მოქალაქეები და ჩვენი მხრიდან განხორციელებული ეს ღონისძიებები ასევე საჭიროებს არა კრიტიკას, არამედ პირიქით ხას უსმევს იმ ფაქტს, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია როგორც ხარისხი, ასევე ვადებში მოწოდება ყველა პროდუქტის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს მოქალაქეებთან გამჭირვალობა, სწორედ აქედან გამომდინარე იყო დღეს ბრიფინგიც და მეც შესაბამისად ღია ეთერში ღიად პასუხობ თქვენს კითხვებს. ქალბატონო ეკა, გითხარით ზოგადად რა ვითარებაა თბილისის და რეგიონების კლინიკებში? მიმართვიანობა არის ისე, ცოტა დამშვიდდა სიტუაცია თუ რა ვითარებაა და აქვე ტესტებთან დაკავშირებითაც გითხარით სწრაფ ტესტებზე რა ხდება?
რაც შეეხება მიმართვიანობას, როგორც მოსალოდნელი იყო სეზონთან ერთად მიმართვიანობამაც დაიკლო, ვინაიდან როგორც ჩვენ ვაკვირდებოდით, ჩვენი სხვადასხვა დაკვირვების სისტემებით, საქართველოში ინფექციის გავრცელება არ იყო დიდი, ასევე მნიშვნელოვნად იყო შემცირებული პნევმონიის მაჩვენებელი საქართველოში და ყოველივე ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად იკლებს, როგორც 112-ში განხორციელებული ზარები ჩვენი მოქალაქეების მხრიდან თითქმის დღესდღეობით არის 1/13 ზარი მხოლოდ განხორციელებული, საიდანაც დაახლოებით 12-დან 20-მდე პაციენტი გადამისამართდება ოჯახის ექიმთან და ამაზე ჩვენ მუდმივად ვახორციელებთ უკუკავშირს, როგორც ოჯახის ექიმთან, ასევე პაციენტთან. მიმართვიანობა ჰოსპიტალებშიც არის მნიშვნელოვნად შემცირებული. რაც შეეხება სწრაფ ტესტებთან დაკავშირებით, ჩვენი მიდგომა კვლავ რჩება უცვლელი, მათი გამოყენება ძირითადად ხდება იმ ალგორითმით, რომელიც სამინისტროს მხრიდან არის გაწერილი და თქვენ იცით, რომ რამდენჯერმე შეიცვალა და დაემატა გარკვეული ჯგუფები, მაგრამ ჩვენი ძირითადი აქცენტი და ყურადღება და სანდოობა კვლავ რჩება მხოლოდ PCR ტესტებზე და თითოეული სწრაფი ტესტის შემდეგ დაფიქსირებული გარკვეული დადებითი მაჩვენებელი აუცილებლად მოწმდება შემდეგ PCR ტექნოლოგიით. ალბათ ეკატერინე, ორი კითხვა მინდა. ერთს შემოვინახავ სოლიდარობის აქციას ბოლოსთვის და მანამდე კითხავთ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და მაინც კიდევ ერთხელ დავაზუსტებ. შეზღუდვები, რომელიც ნაწილობრივ უკვე მოიხსნა და ეტაპობრივად მიმდინარეობს ამ მიმართულებით მუშაობა. რა დრო შეიძლება დასჭირდეს ან რაზეა დამოკიდებული, რომ ჩვენო მოქალაქეებმა შეძლონ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება? ჩვენი შრომითი უსაფრთხოების სამსახური დეტალურად მუშაობს ყველა პროტოკოლზე, რომელიც ეკონომიკურ საქმიანობისთვის შეიძლება დასჭირდეთ ჩვენს მოქალაქეებს. მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის შემდეგი, რომ გავითვალისწინოთ დღესდღეობით ჩვენი კომპანიების შესაძლებლობები, მაგრამ ამავდროულად რისკის ქვეშ არ უნდა დავაყენოთ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველდღიურად ვახორციელებთ რამდენიმე შეხვედრას, როგორც ბიზნეს ასოციაციებთან, ასევე თვითონ ამ სფეროს წარმომადგენლებთან, რათა შევჯერდეთ თვითონ პროტოკოლის ამოქმედების საშუალებებზე, ვინაიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მხოლოდ პროტოკოლის დაწესება, რომლის კონტროლიც და აღსრულება შემდგომ იქნება რთული, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს პროტოკოლები ყველა იყოს ადვილად შესრულებადი და რა თქმა უნდა შედეგის მომტანი. აქედან გამომდინარე, ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ყველა იმ კომპანიასთან, რომელსაც ეხება ჩვენი მოქალაქეების ტრანსპორტირება ან სხვა საჭიროებები იმისათვის, რომ ეს პროტოკოლები საბოლოო ჯამში გავაცნოთ როგორც ჩვენს მოქალაქეებს, ასევე დადგინდეს უკვე დადგენილებითაც. კეთილი და სოლიდარობის აქციაზე მინდა კითხოთ დღეს ჩვენ ქრონიკის მთავარ გამოშვებაშიც ჰქონდა რეპორტაჟი, მაგრამ დამატებით ინფორმაცია რომ მივაწოდოთ ჩვენს ტელემაყურებელს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია იწყებს, ნუ ეს ალბათ პირველ ეტაპზე არის მაინც ექსპერიმენტის სახით, ეგრეთ წოდებული მულტიცენტრული კვლევა, ხო? და საუბარია რემდესივერზე. მრავალ ქვეყანაში მოხდება ამ მედიკამენტის გამოცდა. რა კრიტერიუმებით არჩევენ ქვეყნებს, რომელშიც მოხდა საქართველოს? დიახ, ну პირველ რიგში აქ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის ქვეყნის მზაობა, ასევე საქართველოს აქვს გარკვეული გამოცდილება უკვე მსგავს პროექტებში მონაწილეობის და ესეც არის მნიშვნელოვანი და დღესდღეობით რაც ჩვენ ყველაზე საზოგადოებისთვის ანუ მოლოდინი არსებობს და ასევე სასიხარულო ინფორმაცია არის, დღეს მივიღეთ უკვე დასტური წერილი იმის შესახებ, რომ ჩვენ ამ კვლევაში საბოლოოდ ვართ ჩართული და გარდა ამისა, ასევე მივიღეთ უკვე გარკვეული მონაცემები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩატარდება ჩვენი კლინიკური ჯგუფისთვის და ჩვენი ექიმებისთვის ტრენინგი, რომლისათვისაც ჯანდაცვის სამინისტრო უკვე ამზადებს გარკვეულ სიას ექიმებისას, ექიმები გაივლიან უკვე ამ საერთაშორისო ტრენინგს და შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველა პაციენტი, რომელიც ეთიკური კომისიის გადაწყვეტილებით ჩართული იქნება ამ კვლევაში, მკაცრი კონტროლით გაივლის მკურნალობას, სადაც იქნება აღრიცხული ყველა გვერდითი მოვლენა და ასევე ყველა ეფექტი მკურნალობის, რის შედეგადაც უკვე ჩვენ ალბათ უკვე სტაბილურად გავაგრძელებთ ამ პრეპარატის მკურნალობას. დავაზუსტებ თუ შეიძლება, ანუ მაისის ბოლოს შეიძლება ველოდოთ რემდესივირს საქართველოში. ეს ვადები აქვს მოწოდებული ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას ჩვენთვის. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა წინა ინტერვიუსგან განსხვავებით, ბევრად მშვიდად და
დაძაბულობის გარეშე, იმიტომ რომ უკვე გადავლახეთ, არც პიკი გვაქვს და ეს ყველაფერი უკვე წარსულს ჩავალ და იმედია ასე გაგრძელდება. ისე მაინც ელოდებით თუ არა განმეორებას შემოდგომას, იმიტომ რომ ბევრი ჭორმართალი არსებობს ამ თემაზე, რომ თითქოს შემოდგომაზე ისევ ახალი ტალღა დაიწყება. როგორია თქვენი საერთაშორისო კოლეგების პროგრამა? ჩვენი საერთაშორისო კოლეგები და ძალიან მაღალი დონის კვლევითი ინსტიტუტები ელოდებიან, რა თქმა უნდა, შემოდგომაზე უფრო რთულ განვითარებას COVID ინფექციის გავრცელებისას. რთულია ამტკიცოთ, რომ ჩვენ არ ველოდებით, რა თქმა უნდა, ველოდებით, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ უკვე ვიცით გარკვეული გამკლავების გზები და შესაბამისად ზუსტად ვიცით, რომ შემოდგომამდე ჯანდაცვის და სამინისტრო ინტენსიურად გააგრძელებს თავის გუნდთან ერთად იმზადების პროცესს, რათა შემდეგი ტალღა მეტად უფრო ადვილად მოსახლეობისთვის გადავლახოთ და მეტად უფრო ეფექტურად. მადლობა, წარმატებებს ჯანმრთელობას გისურვებთ. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. ჩვენ